მთავრობის ანგარიში მოქალაქეებს დღეს 2020 წელს შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა შეაჯამა ვახტანგ გომელაურმა ძალოვანი უწყების სხვადასხვა დეპარტამენტის მიერ მთელი წლის განმავლობაში გაწეული მუშაობის შესახებ ისაუბრა. Როგორც მინისტრობის კანდიდატმა აღნიშნა, სამართლა დამცველთა ძალისხმევის შედეგად გასულ წელთან შედარებით ზოგადად დანაშაული 10%-ით შემცირდა, თუმცა 24%-ით მომატებულია კიბერდანაშაულის შემთხვევები, ამ სახის კანონდარღვევა, თანამედროვე მსოფლიოს გამოწვევა და გამონაკლისი არც საქართველოა. Შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის პრიორიტეტად რჩება ტრაფიკინგის წინააღმდეგ ბრძოლა და ამ სახეობის დანაშაულთან ბრძოლის მხრივ ქვეყანა საერთაშორისო სტანდარტებს აკმაყოფილებს. Ministrobis kandidatma dghes aseve khazi gausva bolu 10 tvis ganmavlobashi pandemiis periodchi shinagan sakmete saministros 24 saatian mushaobas. Samartaldamtsvelebs uzevdat sagushagoebis moqoba da chaketili khalakebis kontrolits. COVID-19-tan brzolis kutkhit uzqeba amdromde koordinirebulad mushaobs mtavrobis svadasva strukturastan. Sandro gamsakhurdia apirdabir eterishi. მარცესრიგის დაცვა კორონავირუსთან ბრძოლა სამართალდამცველების გაზრდილი მოვალეობები ინფრასტრუქტურული განვითარება და ამ ყველაფრის ფონზე შემცირებული კრიმინოგენული ვითარება და შემცირებული დანაშაული სტატისტიკა ეს იყო ის მთავარი თემები რაზეც დღეს ვახტანგ გომელაურმა ანგარიშის წარადგენისას ისაუბრა შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატმა ასევე ჩამოთვალა ის მნიშვნელოვანი საქმეები რაც გახსნეს სამართალდამცველებმა 2020 წელს სამინისტროსთვის პრიორიტეტული იყო კიბერდანაშაულთან ეგრეთ წოდებული ქურდულ სამყაროსთან და ასევე ნარკოდანაშაულთან ბრძოლა. Პოლიცია იყო და არის ყველგან, სადაც ჩვენს ქვეყანას და ჩვენს მოქალაქეებს სჭირდებათ. Მინდა დიდი მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა თანამშრომლებს იმ ფასდაუდებელი შრომისთვის. ვახტანგ გომელაურმა 2020 წლის ანგარიშის წარდგენა პოლიციელებისთვის მადლობის გადახდით დაიწყო. შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა გლობალურ პანდემიასთან ბრძოლაში პოლიციელების გაზრდილ მოვალეობებზე ისაუბრა. Pandemis periodchi shinagan sakmeta saministros ძირითადი დანაყოფები 24 საათიან რეჟიმში მუშაობდნენ. Გვიწევდა საგუშაგოების მოწყობა, ჩაკეტილი ქალაქების კონტროლი. Ალბათ ყოველას კარგად გვახსოვს ჩაკეტილ ქალაქებში თვეობით ჩარჩენილი ოჯახების მოწყვეტილი ჩვენი პოლიციელები. მიუხედავად ამისა, ჩვენ ერთი წუთაცა შევფერხებული ვართ კრიმინალთან უკომპრომისო ბრძოლაში. 2020 წელს სამართალდამცველები ასრულებდნენ საკოორდინაციო საბჭოს მითითებებს, იცავდნენ გამოხატვის უფლებას, საპროტესტო აქციებზე ზრუნავდნენ უსაფრთხო საარჩევნო გარემოზე, ებრძოდნენ სტიქიებს, თუმცა ამან ხელი არ შეუშალა კრიმინალთან ეფექტიან ბრძოლას. დანაშაულის სტატისტიკა შემცირებულია 10%-ით. ოპონენტები ხშირად ამბობენ, რომ ქვეყანაში კრიმინალმა იმატა. Მიყვეთ მონაცემებს და ვნახავთ, რომ ეს განცხადებები პოლიციის დისკრედიტაციისკენ არის მიმართული. Სამართალდამცველთა ძალისხმევის შედეგად გასულ წელთან შედარებით დანაშაული შემცირდა 10%-ით. ყაჩაღობა -42%, გამოძალვა -34%, ძარცვა -25%, ქურდობა -12%, შემცირდა ბინების გაქურდის ფაქტები 28%-ით. მკვლელობის ცელობა -5%-ით. Თქვენ გაეცანით ამ რეალურ ციფრებს, რაც ასახავს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას, დანაშაულთან მიმართებაში, თუმცა ხშირია შემთხვევები, როდესაც მედია საშუალებებით ცირე ინციდენტებიც კი ინტენსიურად შუქდება, რაც ქმნის განსაცდელს, რომ დანაშაულმა იმატა. Შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის 2020 წელს ისევ პრიორიტეტული იყო ორგანიზებულ ნარკო და კიბერდანაშაულთან ბრძოლა. სამართალდამცველებმა 5 ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი დააგავეს. ნარკორეალიზებისთვის კი პასუხისგებაში 71 ადამიანი მისცეს. 2020 წელს ქვეყნის მასშტაბით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული იქნა 5 ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი. Ქურდული სამყაროს წევრობის მხარდაჭერისა და კანონიერი ქურდისთვის მიმართვის ბრალდები დაკავებული და პასუხისგებაში მიცემული იქნა 59 პირი. ნარკოტიკული საშუალების გასაღებისთვის დაკავებულია 71 პირი. საერთაშორისო თანამშრომლობის შედეგად გამოვლენილია ნარკოდამნაშავეთა ორგანიზებული ჯგუფი და ამოღებულია 40 კილოგრამი ჰეროინი. Პასუხისგებაში მიცემულია ნარკოტიკებით ონლაინ ვაჭრობაში ჩართული 16 პირი. დაიხურა 13 ინტერნეტ ნარკოსარეალიზაციო მაღაზია. 2020 წელს პოლიციის მიერ დაკავებული სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული იქნა 152 კიბერდამნაშავე. 2020 წელს მნიშვნელოვნად განვითარდა სასაზღვრო ინფრასტრუქტურა. არაერთი პროექტი განხორციელდა სტრატეგიული პარტნიორების ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის მხარდაჭერით. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის საფრთხეების შემცირების აგენტოს დიტრას მხარდაჭერით აშენდა სასაზღვრო პოლიციის სახმელეთო საზღვრის დაცვის დეპარტამენტის 4 სასაზღვრო სექტორი. ესენია დედოფლის წყარო სექტორი ლეკისყურე, ბათუმის სექტორი ჩირუხი, ყაზბეგის სექტორი ჯუთა და ასევე ყაზბეგის სექტორი თრუსო.
საზღვის დაცვის შესაძლებლობების გაუმჯობესების მიზნით სასაზღვრო პოლიციაში განახლდა მესაზღვრის პირადი აღჭურვილობა, სასაზღვრო ინციდენტების გამოვლენისა და მათზე რეაგირების, სატრანსპორტო და საკომუნიკაციო საშუალებები. დღევანდელ ანგარიში ვახტანგ გომელაურმა ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის გაუმჯობესებაზე, ინფრასტრუქტურულ განვითარებასა და სხვა საჯარო სერვისების გამარტივებაზე ისაუბრა.